ეს 31 მაის სიახლეების კუთხით დატვირთული იქნება. ზოგიერთი თქვენ განიცვლილებებს უნდა ელოდოს კარიერული და ფინანსური მიმართულებით. კარგი დღეა მნიშვნელოვანი გეგმების განსახორციელებლადაც, რჩევებს კი, რომლებიც დღევანდელი დღის უკეთ დაგეგმაში დაგეხმარება, მისგან თუ არა ანზოროდი შარიასგან მოვისმენთ. აბა, ნახოთ. 31 მაისის ენერგია ჩვენზე მოქმედებს ძალიან პოზიტიურად. ხსნის ახალ გზებს. შესაძლებლობებს. გვაძლევს იმის საშუალებას, რომ წარმატებას მივახციოთ. თქოს მენტალური განახლება, ახალი განცდები მოდის, რომელიც ცვირის დაგეგმაში გვეხმარება. ბერძებს ეს ენერგია კარგად შეუძლიათ აითვისონ და შესაბამისად დღეს ახალი ინტერესები, განცდები, წამოწყებები, რომელიც მათ ექნებათ განსაზღვრული, ბევრად უკეთესი იქნება, ვიდრე აქამდე იყო. ეცადეთ, რომ თქვენი ენერგეტიკული რესურსები და უნარები სწორად შეაფასოთ. კუროებისთვის ენერგია იცვლება, სიმშვიდე, დასვენება, მოდუნება, განეიტრალება ნეგატიური განცდების საჭიროა. კვირის მანძილზე კუროებს დასვენების ენერგია ყველაზე მეტად მოუხდებათ. ტყუპებისთვის ეს ენერგია ისევე როგორც ვერძებისთვის წარმატების მომტანია და აძლევს საშუალებას, რომ შემდეგი წლის მოვლენები განიხილოს, განსაზღვროს თავისი კარიერული ცვლილებები, ურთიერთობები, რომელიც მის ცხოვრებაში აქტიურდება. და ყველაფერი ის, რაც მას სჭირდება, შეუძლია ამ კვირის მანძილზე აქტიურად განახორციელოს. რაც შეეხება კირჩხიბებს, ენერგია აძლევს საშუალებას, რომ გადამეტებით შეაფასონ მოვლენები. უფრო ემოციურად, უფრო მძაფრად, არასწორად. ამიტომაც დღის განმავლობაში დაგვჭირდება დაბრუნება რეალობაში, რეალურ განცდებში და ამ ყველაფერმა შეიძლება ჯანმრთელობაზე მოახდინოს გავლენა, ამიტომ მოუფრთხილდეთ ჩვენ ჯანმრთელობას. რაც შეეხება ლომების ენერგიას დღის განმავლობაში უფრო წარმატებულია ვიდრე კვირის განმავლობაში და საშუალებას აძლევს, რომ კარიერული კუთხით და ფინანსური თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ცვლილებები მოახდინოთ. დღეს შეგიძლიათ თქვენ იყოთ განსაკუთრებით ხელგაშლილები. ეს ყველაფერი დაგიფასდებათ მომავალში. ქალწულებისთვის ენერგია არის წარმატების მომტანი, მათ შეუძლიათ, რომ კვირა ისე დაგეგმონ, როგორც მათ სურთ. ქალწულები ყოველთვის ახერხებენ მნიშვნელოვანი გეგმების განხორციელებას. თქვენი დროა. გამოიყენეთ დღევანდელი დღე და შაბათი კვირა თქვენ სასარგებლოდ. სასწორები ენერგიას აბალანსებენ და მათი შემოქმედებითი უნარები, განცდები და სურვილები იზრდება. სამყარო უხსნის კარს, რომელიც აძლევს საშუალებას ახალ ეტაპზე გადავიდეს ცხოვრების. მაცდუნებელი ძალა თქვენთან არის, ამიტომაც ცდილობენ, რომ თქვენ სწორი გზიდან გადავხვდეთ. არაფრით დანებდეთ და ეცადეთ, რომ ძლიერები იყოთ. მორიელებო, დღის დასაწყისში შეიძლება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება მოგიწიოთ. მეორე ნახევარში ეს ყველაფერი კი ემოციებს და განცდებს გპირდებათ. დაკვირდით დეტალებს, ადამიანებს და მიზეს, რატომ არის საჭირო თქვენგან ეს მოქმედებები. საკმაოდ აქტიური დღე გელოდებათ, მშვილდოსნებო. წარმატების ენერგია თქვენთან არის და გიმართლებთ. ამიტომაც კვირაც ესე უნდა დაგეგმოთ. იმ აქტივობებით, რომელიც თქვენთვის საჭიროა. საკუთარ ვარცხნილობაზე, გარეგნობაზე, ჩაცმულობაზე ზრუნვა ამ პერიოდში ძალიან კარგია. ყველაფერი ის, რასაც შეცვლით, თქვენ სასარგებლოდ იმოქმედებს. ამიტომაც თამამად იყავით გადაწყვეტილებებში. თხის რქებისთვის მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელ დღეს ენერგიის შევსება მოხდეს და კვირის მანძილზე დაიგეგმოს ისეთი აქტივობები, რომელიც მათი პირადი რესურსების, ემოციების და განცდების მოწესრიგებაში დაეხმარებათ. ეცადეთ, რომ საკუთარ თავზე ჯანმრთელობაზე იზრუნოთ და მოემზადოთ ახალი კვირისთვის. მერწყულებო, გაქვთ შესაძლებლობა მნიშვნელოვანი მოვლენები აფორმიროთ. შეცვალოთ თქვენი ცხოვრება, ის რუტინა, რომელშიც იმყოფებოდით. გადახვიდეთ ახალ განვითარების ეტაპზე და ეს ყველაფერი თქვენს ხელთ არის. ეცადეთ, რომ ყველა აქტივობაში მონაწილეობა მიიღოთ. შეიძლება იქ ისეთი ადამიანები გელოდებიან, რომელიც თქვენი ბედისწერა უნდა შეცვალონ.
ძალიან წარმატებული დღე ელოდებათ თევზებსაც. ემოციური განახლება და კეთილდღეობა მათთან მოდის. თევზებო, თქვენი მიღწევებით იამაყეთ. თქვენ უკვე ბევრი შეძელით და აი შემდეგი კვირაც თქვენს მართ პოზიტიურად არის განწყობილი. იყავით წარმატებული. ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი გვაქვს. პოზიტიური და დადებითი ენერგია სამყაროში სავსეა და გვაძლევს საშუალებას რომ გავერთოთ შაბათი, კვირა და დღევანდელი დღეც არის კეთილდღეობის ენერგიებით და ის ქაოსი, რაც კვირის განმავლობაში იყო, შედარებით უფრო სუსტია. ამიტომაც შეგვიძლია რომ კვირა პოზიტიურად დავგეგმოთ. გისურვებთ წარმატებას, კეთილდღეობას, მალე შევხვდებით ერთმანეთს.